დღეს ლეგენდარულ დუეტზე მინდა ვისაუბრო. Mitsubishi Lancer Evolution-სა და Tommy Makinen-ზე. ამ უკანასკნელის უხეში და აგრესიული მართვის სტილი იდეალურად ერგებოდა EVO-ს ხასიათს. 1996-1999 წლებში ეს დუეტი არავის უთმობდა ჩემპიონობას. მათ ზედიზედ 4ჯერ იზეიმეს მსოფლიო რალის ჩემპიონატის ტიტულის მოგება. ამ წარმატებამ არა მხოლოდ თავად მაკინენი აქცია რალის სიმბოლოდ, არამედ Lancer Evolution-იც 90-იანი წლების ერთ-ერთ ყველაზე პატივსაცემ სპორტულ ავტომობილად დაამკვიდრა. მაკინენის ხელში EVO რალის ნამდვილი ლეგენდა გახდა, რომელიც ერთნაირი წარმატებით დომინირებდა ხრეშზე, თოვლსა და ასფალტზე. ამ ისტორიული ეპოქის აღსანიშნავად Mitsubishi-მა 2000 წელს გამოუშვა Lancer Evolution 6 Tommy Makinen Edition. სულ 2500 ეგზემპლარი დამზადდა, ძირითადად იაპონიის ბაზრისთვის. ამ ვერსიას გაუმჯობესებული აქვს ტურბინა, დაკიდების სისტემა და საჭის ღერძი, რაც უფრო მეტ ნამდვილ რალის შეგრძნებებს გაძლევს მისი მართვისას.